ვიწყოთ უშუალოდ ტაქტიკური ანალიზის გაკეთება. ეს არის დინამო თბილისი ტორპედო 1-0 მოუგო დინამო თბილისმა. სანამ უშუალოდ ამ ვიდეოზე და ამ ეპიზოდის გარჩევაზე გადავიდოდე, მინდა გითხრათ, რომ სტივკინი იყენებდა აქტიურად 4-2-3-1 ტაქტიკას, ეგრეთ წოდებული გასამებით, პასი მესამეზე, გრძელი პასით ამოსვლას და ეგრეთ წოდებულ ზამბარის ეფექტს, რომელიც გულისხმობს ნახევარმცველების და ვინგერების მკაფიოდ და მკვეთრად ასე ვთქვათ, ჩაჯდომას ნაკლებ დისტანციაში ერთმანეთთან, რაც მეტოქეს აიძულებს, რომ მარტივად ვერ გადაადგილდნენ ცენტრში, ხოლო ეს ტორპედოს იმის საშუალებას აძლევდა, რომ სწრაფად აერონებინა ბლუთი და სწრაფი კონჩეტება დაეწყო. ამ უშუალოდ ამ მომენტში გვაქვს აი ეს ყველა შემთხვევა აბსოლუტურად, რასაც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, ახლა ჩავრთავ ვიდეოს და თქვენც მარტივად მიხვდებით. ეს არის მონტეირო, რომელსაც აქვს ბურთი, ჩამოვიდა არაბიძე დაუბრუნა მეკარეს და ნახეთ ახლა არაბიძის მოძრაობა რას აკეთებს. ჩამოდის ეგრეთ წოდებულ გასამებას აკეთებს. გასამებას საშუალებას იძლევა განაპირა მცველებისთვის, რომ რაც შეიძლება მაღლა ავიდნენ. ამ შემთხვევაში გიული მანჯგალაძე არ არის ზემოთასული, მაგრამ იქით მარცხენა მცველი არის ზემოთასული. ნუ ეგეც ერთგვარი ხრიკი იყო ხოლმე სტივკინის, რომ როდესაც ერთი ფლანგიდან უტევდა გუნდი, ყოველთვის ის ფლანგი იყო დინამიური და ყოველთვის ის ფლანგი იყო ზემოთაწეული და მეორე მაინც დაცვით ფაზაში უფრო მეტად უკან დახეული რა. აი ამ შემთხვევაში წეგან მაგასაც ვამბობდი, რომ ძალიან ბანალურია ჩემი აზრით უკვე დღეს 21 საუკუნეში და აი ამ საფეხბურთო მიდგომებში ეგრეთ წოდებული გასამების გაკეთება იქნა გამომდინარე, რომ დომინანტი გუნდები ყოველთვის თამაშობენ საკმაოდ მაღალ და აგრესიულ პრესინგს. აი ამის გამოძახილია ზუსტად ეხლა, რომ მეკარეს უწევს ბურთის მოშორება. ნახოთ ეხლა ეს მომენტი.